გამოჩნდა ნატო ცხოვრებაში რა, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ზამთარში იყო ბერიკოში. ესე გავიცანეთ, შენა ხარ ნატო, შენა ხარ გიო. აუ რამდენი სიმღერა ვიმღერე შენი და არც ვიცოდი სახეზე ვინ არის, მეთქი როგორ მიყვარს, როგორ ისა და მაშინ ბერიკონი სასწაული ადგილი იყო შეხვედრის და პროფესიონალური სცენა იყო და ძალიან კარგი გასაკეთებელი იყო კონცერტები და მერე უკვე ეს პერიოდი მოვიდა რა ნატო, აი დეკემბერიც იყო ის სიმღერა, რომელიც რაღაცა აი შემოვიდა რა და მერე ეხა ჩემო ცისფერ თვალება და აყვავდება როცა ნუში უკვე მართლა ამდენი წელია ტრიალებს და ამდენი წელია ვაკეთებ. იყო არა იყო რა ზღაბარი იყო ვითომ რა დღეს შენს კარავს მონადრება მიღე სადღაც გამოიდარე იქაც ალბათ იყო რა მე რა ვუყო ამ დაგროვილ ფიქრებს ამ ქალაქში გელია დღეს უშენოდ აღერია გული რამდენ მონადრებას იდებს ისე შორს გაფრენილ ხარ დანახვაც კი ძნელია ყველაფერი ზღაბარი იყო იქნებ. ვისთვის ღამე წინათებს ვისთვის მხოლოდ იყო რა ეს ცხოვრება შფოთიანი ფიქრი. როცა შემომიქრონებს მონადრების სურნელი მაშინ მხოლოდ მოგონებებს ვითვლი. ამ ქუჩებში გელია დღეს უშენოდ აღერია გული რამდენ მონადრებას იდებს ისე შორს გაფრენილ ხარ დანახვაც კი ძნელია ყველაფერი ზღაბარი იყო იქნებ. ამ ქალაქში გელია დღეს უშენოდ აღერია გული რამდენ მონადრებას იდებს ისე შორს გაფრენილ ხარ დანახვაც კი ძნელია ყველაფერი ზღაბარი იყო იქნებ. იყო არა იყო რა ზღაბარი იყო ვითომ რა დღეს შენს გარებს მონადრება მიღებს. გიო ხუციშვილი, მადლობას გეუბნებით ყველას გვერდზე დგომისთვის, ურთიერთობისთვის, ჩვენი გავლილი ცხოვრებისთვის და რაც შემეძლება ყოველთვის თქვენთან ერთად ვიქნებ. სიკვდილი არაფერი არ, როცა მოვა, მოვა. ეგ არ არის პრობლემა. სევდა თუა სულ არის. ბევრჯერ იყო და სულ გაურბივა რა ამ სევდიან ცხოვრებას. სიცოცხლე ძალიან კარგი რამეა. შენ თვითონ უნდა შექმნა სიცოცხლე. სანამ ცოცხალი ხარ, ბოლომდე ომი.